ინფექციური საავადმყოფოს ხელმძღვანელობა მთავარ არხს ბოიკოტს უცხადებს, რატომ ხდება საქართველოს მოუმზადებელი კორონავირუსი. რა შედეგით დასრულდა არაფორმალური მოლაპარაკებები ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის და რას გულისხმობს მმართველი გუნდის შეცვლილი რიტორიკა. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მთავარს 12-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. ინფექციური საავადმყოფოს ხელმძღვანელობა მთავარ არხს ბოიკოტს უცხადებს და საზოგადოებას ულტიმატუმს უყენებს. სახელმწიფო სამედიცინო დაწესებულება უარს ამბობს საზოგადოებას მიაწოდოს ინფორმაცია კორონავირუსით ინფიცირებულებისა და მიმდინარე ვითარების შესახებ იქამდე, ვიდრე მთავარი არხი არ დატოვებს საავადმყოფოს მიმდებარე ტერიტორიას. ხელმძღვანელობის გაღიზიანების მიზეზი გახდა მთავარში 9 საათზე გასული რეპორტაჟი, სადაც საუბარი იყო საავადმყოფოში არსებულ გაუსაძლის მდგომარეობაზე და სადაც გამოყენებული იყო ბოქსირებულ პალატებში მოთავსებული ადამიანების მიერ გამოგზავნილი ფოტოები. ასევე მათზე დაყრდნობით იზოლირებული მოქალაქეების მეგობრები ჩვენთან საუბრობდნენ იქ არსებულ ვითარებაზე და ანტისანიტარიაზე. ნინა მაჩაველი მოგვიყვება უფრო მეც ინფექციური საავადმყოფოს ამ გართმევას გამოუგნებელი გადაწყვეტილების შესახებ. ნინა, გისმენთ. ჩვენ დილიდან ვიმყოფებით ინფექციური საავადმყოფოს მიმდებარე ტერიტორიაზე კორონავირუსით დაინფიცირებული პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობის გასაგებად და ასევე იმ პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობის გასაგებად, რომლებიც ამ დროისთვის რჩებიან ინფექციურ საავადმყოფოში. ბუნებრივია, კომენტარზე გამოვიდა ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორი მარინა ეზუგბაია, თუმცა მან განაცხადა, რომ სანამ მიმდებარე ტერიტორიას არ დატოვებდა მთავარი არხი, ის კომენტარს არ გააკეთებდა. ბუნებრივია, ჩვენ არ დავტოვეთ ტერიტორია ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ჩვენ საკმაოდ ზუსტ ინფორმაციას ვაწვდით კორონავირუსთან დაკავშირებით ჩვენს მაყურებელს. აქედან გამომდინარე, თავად მარინა ეზუგბაიამ დატოვა ტერიტორია და შებრუნდა ინფექციურ საავადმყოფოში. მან განაცხადა, რომ გუშინ 9 საათიან მთავარში გასული სიუჟეტი არის შეკვეთილი და ეს არ არის სიმართლე, თუმცა ჩვენ ამ სიუჟეტში მაყურებელს ვუყვებოდით ინფექციურ საავადმყოფოში არსებული სველი წერტილების შესახებ ფოტოსურათები, რომლებიც გამოგვიგზავნა ერთ-ერთმა პაციენტმა. სწორედ კარგად ასახავდა ამ ფაქტს, ასევე ჩვენ გვყავდა ჩაწერილი პაციენტის ოჯახის წევრი, რომელიც საუბრობდა პაციენტების მიმართ სამედიცინო პერსონალის უყურადღებობაზე. სავარაუდოდ ეს გახდა მარინა ეზუგბაიას გაღიზიანების მიზეზი, რის შედეგადაც მან საზოგადოებას არსებულ მომაკვდინებელ ვირუსთან დაკავშირებით დღეს არანაირი ინფორმაცია არ გააცნო და მხოლოდ ამის მერე დატოვა ტერიტორია, რაც მთავარ არხს გამოუცხადა ბოიკოტი. მთავარი არხმა უნდა დატოვოს საბრიფინგო სივრცე. ეს ჩემი გადაწყვეტილება და თქვენი გადაწყვეტილება თქვენ გაახმოვანებთ. მე ვლაპარაკობ მთავარი არხი და მისი ოპერატორი თუ არ დატოვებენ საბრიფინგო სივრცეს, მე განცხადებას არ გავაკეთებ, კიდე გავმეორდები მთავარ არხზე გასული შეკვეთილი სიუჟეტის დროს გაცხადებული ცილის-მწამებლური ცრუ ინფორმაციის გამო ბოიკოტს უცხადებ მთავარ არხს. დაატოვოს საბრიფინგო სივრცე. თუ არა და მე არ გავაგრძელებ განცხადებებს. შევთანხმდით? არ შევთანხმდით, კარგად ბრძანდებოდა. მარინა ეზუგბაიას ეს გადაწყვეტილება ფაქტობრივად სკანდალის ტოლფასია, რადგან მას არ აქვს უფლება, რომ ინფორმაცია მომაკვდინებელ ვირუსთან დაკავშირებით დაუმალოს საზოგადოებას. მიუხედავად იმისა, მას რასახის სიუჟეტი მოსწონს, ამ დროისთვის დამატებითი განმარტებები პაციენტებთან დაკავშირებით არ გაკეთებულა და უცნობია გაკეთდება თუ არა დღის განმავლობაში დაინფიცირებულ პაციენტებთან დაკავშირებით განცხადებები. ნინა მაჩაველი საუბრობდა ინფექციური საავადმყოფოს გადაწყვეტილებაზე, რომელმაც მთავარ არხს ბოიკოტი გამოუცხადა და ამ ბოიკოტის მიუხედავად თავად პაციენტებისგან გახდა საზოგადოებისთვის ნათელი და ცხადი, რომ ქვეყანა COVID-19 ეპიდემიას სრულიად მოუმზადებელი ხდება. კარანტინში მოთავსებული ადამიანები თავად ავრცელებენ ფოტოებს თუ რა ხდება ბოქსირებულ განყოფილებებში, იქ არსებულ სველ წერტილებში. სასტუმროში იზოლირებული მოქალაქეები იძულებით დიეტაზე დასვეს. ქვეყანაში სპეციალური პალატების დეფიციტია, პაციენტებთან მეტპერსონალი კი ხშირად სათანადო ეკიპირების გარეშე მუშაობს. თითქმის არ იშოვება პირბადეები, დაუცველები არიან სასწრაფო დახმარების ბრიგადებიც, რომლებიც მაღალი რისკის მქონე პაციენტებთან ყოველგვარი დამატებითი დაცვის გარეშე დადიან და შემდეგ მორიგეობასაც აგრძელებენ. ჯანდაცვის სფეროს ექსპერტები ამბობენ, რომ ხელისუფლება COVID-19-ს შეხვდა მოუმზადებელი და ეს ყველაფერი ვირუსით გამოწვეულ საფრთხეებს კიდევ უფრო ზრდის. თათია წოწონავა განაგრძობს თემაზე საუბარს ახლა მთავარის ეთერში. თათია, რა ხდება ჯანდაცვის სფეროში და რა საფრთხეებს ხედავენ ექსპერტები ქვეყანაში, რომელსაც ამ დროისათვის ოფიციალურად მხოლოდ 2 ინფიცირებული ყავს?
მიშა ინფექციური საავადმყოფოს ბოიკოტის მიუხედავად გეტყვით რომ მთავარი არხი ავრცელებს მხოლოდ ფაქტებზე დაფუძნებულ ინფორმაციას და ამ შემთხვევაში გეტყვით უახლეს ინფორმაციას გუშინ ღამით ინფექციური საავადმყოფოდან დიღმის ტერიტორიაზე ერთ-ერთ სასტუმროში გადაიყვანეს რამდენიმე პაციენტი საკარანტინო ზონაში ეს სასტუმრო არის საინტერესოა ის რომ 3 წელია დახურულია და სავარაუდოდ იმისთვის გააღეს რომ იქ პაციენტები გადაიყვანათ პაციენტები საუბრობენ რომ უმძიმეს პირობებში უწევთ ამ სასტუმროში ყოფნა ვინაიდან იქ არ არის გათბობა და თქვენ კადრშიც ხედავთ ახლა თუ რა პირობებია იქ ჩვენ ვესაუბრეთ ერთ-ერთ პაციენტს რომელიც გვიყვება თავის პრობლემაზე და თქვენ ახლა შეგიძლიათ მოისმინოთ ეს კომენტარი თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ მის იდენტიფიცირებას არ ვახდენთ მე გავიყინეთ ყველანი ისეციოდა რომ 5 პლედი გვეფარა და სულიად გადაყინული ვარ და გარეთ ტელეფონებში ისეცი ვარ რომ გასვლასაც კი ვერ ვახერხებ არავინ არ გამოჩენილა დღამე კიდევ ვიღაცები მოიყვანეს მგონი მაგრამ არავინ არ გამოჩენილა საერთოდ არავინ არ არის ვერავის ვერ ველაპარაკებით ეხლა ვაფიქრე და პოლიციას დაველაპარაკო და პოსტის ხოქს აღარ არის ისე უსუსურად ვარ ეხლა უკვე დილით ისევ იმიტომ რომ დილით მაინც მოვიმეთქვა რავი პრევენციის თუ რაღაცის ცენტრს ველაპარაკე და მითხრეს რომ დირექტორს გადავეცდო ეს პრობლემა და ჯანდაცვასთან მოაგვარებსო ყველა იმას ამბობს რომ ჯანდაცვის სამინისტროს დონეზე თუ მოხდება ეს ამბავი სხვა ვერავინ ვერაფერს ვერ იზავსო იმიტომ რომ გასვლაც დანაშაულია და გავიჩე რა ან ვერ უნებართოდ გასვლაც არ შეიძლება და ცხადია ეხლა ფიქრობ რომ ეს პოლიციამ შეუგონებელი ხალხი არას მეტყვიან ჩვენ არ შუაში ავართო პრეს-ცენტრს მიმართეთ რომ მომხდები აქციებზე ინვესტორებთან დაწუნებული სასტუმრო რომელშიც გადაიყვანეს კარანტინში მოთავსებული პაციენტები არის კლინიკა ლანცეტის გვერდით და ამ სასტუმროს კლინიკა ლანცეტთან აქვს საერთო სამინტილაციო სისტემა თუმცა უნდა აღინიშნოს რომ კლინიკა ლანცეტის მედპერსონალს არ ქონდა ამ დრომდე ინფორმაცია რომ მათ გვერდით მოეწყო საკარანტინო ზონა და მათ მთავარი არხის გადამღები ჯგუფიდან გაიგეს შეიძლება ასე ითქვას ამ საკითხის შესახებ ჩვენი არხის გადამღები ჯგუფი მუშაობს ადგილზე და სავარაუდოდ მალე ექიმი გააკეთებს ოფიციალურ განცხადებას. არ ვიცი, ეგრე ვიცი რომ სასტუმროში არიან იქ გამოდიან და ამ შენობას აქვს სასტუმრო და იმ სასტუმროში გადაიყვანეს ინფექციური კლინიკიდან და აეროპორტიდან ის პაციენტები. აქ გაივლიან კარანტინის სასტუმროში. მე ვერ გეტყვით, ექიმს დაუძახენ და ის გეტყვით. თქვენ ახლა იმყოფებით ჩვეულებრივ კლინიკაში. ჩვეულებრივი კლინიკა რომელიც ფუნქციონირებს ჩვეულებრივი ბატონო, სასტუმროში იყავთ გადაყვანილი ადამიანები აეროპორტიდან პირდაპირ და ინფექციური კლინიკიდან. გვაინტერესებს როგორი არის მათი მდგომარეობა და კარანტინში რატომ გახდა აუცილებელი? ამ კითხვებით მიმართეთ ჯანდაცვის სამინისტროს პრეს-ცენტრს რატომ იქნა გადმოყვანილი ეს ადამიანები და საიდან იქნენ გადმოყვანილი ეს ადამიანები? თქვენ დირექტორი ბრძანდებით და თქვენს გასაგებია, მაგრამ სასტუმროში ამ შენობაში არსებული სასტუმროში იყავთ გადმოყვანილი. ჩვეულებრივად. რამდენი ადამიანი იყავთ გადმოყვანილი? გადმოყვანილი არის 2 ათეულზე ცოტა მეტი. და როგორი არის მათი ზოგადი მდგომარეობა თუ ვიცით? დამაკმაყოფილებელია ზოგადი მდგომარეობა, იმყოფებიან ყურადღების ქვეშ. კონტროლის ქვეშ ტემპერატურული რეჟიმი მოწმდება და არის მომსახურე პერსონალი, რომელიც ემსახურებიან ამ ადამიანებს. რაც შეეხება ჯანდაცვის სისტემაში არსებულ ხარვეზებს, ფაქტია, რომ ქვეყანა მოუმზადებელი შეხვდა მკვლელ ეპიდემიას, მათ შორის ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი ამბობს, რომ ფაქტია, რომ ექიმებს არ ჩაუტარდათ სპეციალური ინსტრუქტაჟი, ვინაიდან რიგი დარღვევებით ხდება თუნდაც გამოძახებაზე გასვლა, ხშირ შემთხვევაში ექიმებს არ აქვთ პირბადეები, თან და მათ არ აქვთ ასევე სპეციალური ეკიპირებაც, შესაბამისად ზურაბ ჭიაბერაშვილი მათ შორის ვარაუდობს, რომ შესაძლოა საბოლოოდ მათ შორის ექიმებიც გახდნენ ეპიდემიის გადამტანები. როგორც აქამდე ახასიათებდათ არაკომპეტენტურობა და ქაოტურობა, აქაც დღეს სამწუხაროდ ამ პრობლემას ხვდებით სრულიად მოუმზადებელი. გულისხმობ იმას, რომ სასწრაფოს მედპერსონალი უნდა იყოს ისე აღჭურვილი, რომ პირველ რიგში თვითონ იყვნენ დაცულები და მეორე თვითონ არ გახდნენ ვირუსის გადამტანი წყარო. არ არის აბსოლუტურად ინსტრუქცია დარიგებული საავადმყოფოებში, ამბულატორიებში, პირველადი ჯანდაცვის სისტემაში იმასთან დაკავშირებით, როგორ იქცევიან ისინი, თუ კი მათ აკითხავთ სავარაუდოდ
კორონავირუსით ინფიცირებული ადამიანი როგორი არის მოქმედების ალგორითმი. სად უნდა გადაამისამართონ, სად უნდა მიიყვანოს თქვა სასწრაფომ რომელ საავადმყოფოში, იმიტომ რომ უკვე დაფიქსირდა შემთხვევები, როდესაც მოგზაურობის ისტორიის მქონე, სიმპტომების მქონე პაციენტი მიიყვანეს გარკვეულ საავადმყოფოებში, მათ ის არ მიიღეს და სასწრაფომ წაიყვანა სხვაგან. იმის გამო რომ არ არსებობს მკაფიო ინსტრუქცია. მთავარი არხი უკვე 5 დღეა გიყვებათ ყველა მთავარ ინფორმაციას კორონავირუსთან დაკავშირების, მას შორის ისეთ ინფორმაციას, რომელიც შესაძლოა ჯანდაცვის სისტემისთვის და ჯანდაცვის სამინისტროსთვის მიუღებელი იყოს, თუმცა ფაქტია, რომ ჯანდაცვის სისტემა და ქვეყანა კორონავირუსს მოუმზადებელი დახვდა. თათია წოწონავა საუბრობდა იმის შესახებ, თუ რამდენად მომზადებული, უпростоრად მომზადებელი ხდება ქვეყანა COVID-19-ს. ბათუმში ექიმების დაკვირვების ქვეშ იმყოფება ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც საქართველოში უკრაინიდან საზღვაო ხომალდით შემოვიდა. მანამდე ის 2 კვირის განმავლობაში ირანში იმყოფებოდა, რის გამოც ის გარკვეული პერიოდი სახლში ეპიდემიოლოგიური დაკვირვების ქვეშ დარჩება. მამაკაც COVID-19-ის სიმპტომები არ აღენიშნება, ექიმები კვლავაც რჩებიან ასევე ბათუმის პორტში, სარფის საბაჟოზე და ბათუმის აეროპორტში. თუმცა ქვეყანაში შემოსული მგზავრების ნაწილი აცხადებს, რომ მათ არანაირი სამედიცინო შემოწმება არ გაუვლიათ. თურქული მხარე კი მეორეს მხრივ აბსოლუტურად ყველა გადამსვლელს სპეციალური სკანერებით ამოწმებს. თუ მაგალითად პოლიციის თანამშრომელმა დააფიქსირა ირანელი ანუ ცხოველი, იმ შემთხვევაში ხდება მისი გადაყვანა სპეციალურად და გამოძახება შესაბამის უწყებებში რა. და ისე რომ მაგალითად მოდიოდე და გაჩერებდნენ, გამოწვევდნენ, ესეთი რაღაცა არ არის. ვიცხები იქეთ გიჟამავ, დაჟე უთხარი, რომ რატო არ ვსინჯავ, ეგება გადმოვიტანე ახლა მეკიდა. თუ გინდა ვქ ესინჯეო. თვითონ თავისუფლების არ მოსულან. არა, კაცო, თუ გინდა იგი გადმოიტანე ბომბი. ანუ თურქების მხარეის გაია. თურქების მხარე. თურქები ამოწმებენ? კი. ქართველები? არა. სამედიცინო შემოწმება თუ გაია? არა, ქალბატონო. აა, იყო ექიმი ისე დარბაზში? კი. არ შეუქმნია? არა. თქვენთვის არ ჩანს. ანუ იყო ისე ექიმი? იყო, მაგრამ არავინ არ შემოწმებია საერთოდ. ექიმები არიან, მაგრამ ვინმე არ ამოწმებს არაფერს. თურქები უფრო გამოწმებენ, ვინმე ქართველები. კორონავირუსით გარდა ცულთა რაოდენობა კი მსოფლიოში 2925-მდე გაიზარდა. ინფიცირებულია 85,000-ზე მეტი ადამიანი. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის შეფასებით არსებობს რისკი ეპიდემია უკონტროლო გახდეს. სამხრეთ კორეაში ბოლო 24 საათის განმავლობაში მაგალითად ვირუსით ინფიცირების 600-მდე ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ამერიკის შეერთებულ შტატებში კორონავირუსის გამო შეწყდა სამიტი, ასევე ცნობილი ხდება, რომ ბერლინში ITB-ს ყველაზე პოპულარული ტურისტული ბაზრობაც გაუქმდა. დისტანციურ მუშაობაზე გადადის საფრანგეთის ხელისუფლება, ასევე ევროპარლამენტიც, სადაც გარკვეული სესიები შესაძლოა ტელეკონფერენციის ფორმატში გაგრძელდეს. კორონავირუსის ეპიდემიის თავიდან ასაცილებლად რუმინეთის მართლმადიდებელმა ეკლესიამ მრევლს მოუწოდა არ ეამბორონ ეკლესიებში დასვენებულ ხატებს. ამასთან რუმინეთის ეკლესია მორწმუნეებს ურჩევს გამონაკლისის სახით, მღვდლებს სთხოვონ, რომ ზიარებისას გამოიყენონ მათი პირადი კოვზები. რუმინეთის მართლმადიდებელი ეკლესია ყველას, ვისაც დაავადების სიმპტომები აქვს, ურჩევს სახლში დარჩეს და არ დაესწრონ წირვას, ნაკურთხი წყალიც სახლში მიიღონ. ამ დრომდე რუმინეთში კორონავირუსით ინფიცირების მხოლოდ 3 შემთხვევაა დაფიქსირებული. კიდევ ერთი არაფორმალური შეხვედრის შემდეგ, რომელიც ამჯერად გერმანიის ელჩის რეზიდენციაში შედგა, ხელისუფლება რიტორიკას ცვლის. ქართული ოცნება ამტკიცებს, რომ მას ახალი იდეები და შეთავაზებები აქვს, რომელიც პარლამენტის მოქმედი და ყოფილი თავმჯდომარეების აზრით ძალიან ახლოს არის პროპორციულ სისტემასთან. არჩილ თალაკვაძე და ირაკლი კობახიძე ამბობენ, რომ რამდენიმე დღეში უნდა მოხდეს ამ იდეებზე შეთანხმება, წინააღმდეგ შემთხვევაში გვიან იქნება. ელჩის რეზიდენციიდან გამოსული ხელისუფლება და ოპოზიცია კი ისევ სხვადასხვა რამეზე საუბრობდნენ. ოპოზიციური ლიდერების ნაწილი ამტკიცებს, რომ არანაირი შეთანხმება არ ყოფილა და ეს იყო მხოლოდ აზრების გაცვლა. კიდევ ერთი დეტალი, მას შემდეგ რაც ოპოზიციამ დატოვა ელჩის რეზიდენცია, მმართველი გუნდის ლიდერები იქ კიდევ 2 საათის განმავლობაში რჩებოდნენ. მაკა ანდრონიკაშვილი ისაუბრებს არაფორმალური მოლაპარაკებების ამ რაუნდის შესახებ. მაკა რას გულისხმობს მმართველი გუნდის ეს ახალი წინადადება და იდეები, როგორც ისინი
ამას უწოდებენ. მიშა, სანამ გუშინ გვიან ღამით გამართულ არაფორმალურ შეხვედრას და დავიწყებდე საუბარს, გეტყვით იმას, რომ ამ წუთებშიც მიმდინარეობს საგანგებო შეხვედრა მთავრობის ადმინისტრაციაში. ჩვენმა გადამღებმა კამერამ, ჩვენმა ჯგუფმა გადაიღო კადრები მთავრობის ადმინისტრაციის ეზოში, როდესაც მინისტრების მანქანები იდგნენ და ჩვენ ვნახეთ, რომ პრემიერ-მინისტრი ხვდებოდა მთავრობის წარმომადგენლებს. შეხვედრა უკვე დატოვეს საგარეო საქმეთა მინისტრმა და შინაგან საქმეთა მინისტრმა. ჩვენთვის უცნობია თუ რას ეხებოდა ეს საგანგებო შეხვედრა მთავრობის ადმინისტრაციაში მთავრობის ხელმძღვანელთან. ამ კითხვაზე ჩვენ პრესამსახურში არ გვპასუხობენ. უცნობია ეხებოდა თუ არა გუშინ გამართულ არაფორმალურ შეხვედრას ოპოზიციასთან და იმ შეთავაზებასთან, რომელიც ეხება ქვეყანაში არჩევნების ჩატარებას და სისტემაზე მსჯელობას. თუმცა ფაქტია, რომ დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში პრემიერ-მინისტრთან საგანგებო შეხვედრა უკვე შედგა. რაც შეეხება გუშინ გვიან ღამით გერმანიის ელჩის რეზიდენციაში გამართულ კიდევ ერთ არაფორმალურ შეხვედრას. ამ შეხვედრიდან გამოსული მმართველი გუნდის ლიდერები, როგორც პარლამენტის მოქმედი, ასევე ყოფილი თავმჯდომარე ამბობდა, რომ მათ აქვთ კონკრეტული შეთავაზება ოპოზიციური პარტიების ლიდერებისთვის, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყანაში დემოკრატიული არჩევნების ჩატარებას და ის მაქსიმალურად არის მიახლოვებული პროპორციულ სისტემასთან. თუმცა არც არჩილ თალაკვაძეს და არც ირაკლი კობახიძეს არ დაუკონკრეტებიათ, რას გულისხმობს მათი შეთავაზება, რას გულისხმობს ეს სისტემა, ან როგორი იქნება. ერთადერთი რაც ირაკლი კობახიძემ თქვა არის ის, რომ ეს სისტემა არის იდეალური და რომ ამაზე უარის თქმა იქნება მოლაპარაკებების განზრახ ჩაშლა. ჩვენ გავაჟღერეთ ძალიან საინტერესო და ორიგინალური იდეები საარჩევნო მოდელთან დაკავშირებით, საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. ეს იდეები ქმნის იმის საფუძველს, რომ ჩამოყალიბდეს იმგვარი საარჩევნო სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს ყველა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლობას საქართველოს პარლამენტში რაციონალური და სამართლიანი დოზით. ეს არის ზოგადი ინფორმაცია, რომელიც შეიძლება მოგვეცეს. ეს ყველაფერი გვაძლევს იმის საფუძველს, რომ იქნეს მიღწეული შეთანხმება ამ მოდელთან დაკავშირებით, შესაბამის მოდელთან დაკავშირებით, თუ არ დაიწყებს ოპოზიცია ან ოპოზიციის კონკრეტული წარმომადგენლები თუ არ დაიწყებენ საბაბის ძებნას, ამ შემთხვევაში შეთანხმება აუცილებლად იქნება მიღწეული. პრაქტიკულად აღარ რჩება საფუძველი, რომელიც შეიძლება გახდეს არსებული პირობების და მოლაპარაკების გარშემო შეთანხმების ჩაშლის და რა თქმა უნდა შემდეგ დიალოგზე, მოლაპარაკებებზე, როდესაც ოპოზიცია და მმართველი ძალა შეხვდება ერთმანეთს, ის ვინც უარს განაცხადებს შეთანხმებას და ჩაშლის დიალოგს, ან არ დაეთანხმება საბოლოო წესებზე პოლიტიკურ თანხმობას, რა თქმა უნდა მას მოუწევს უკვე საზოგადოებას აუხსნას თუ რა იყო მისი რეალური мотивация. რაც შეეხება ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერების განცხადებებს, მათი კომენტარები და შეფასებები შეხვედრის შემდეგ იყო სრულიად განსხვავებული მმართველი გუნდისგან. ხელისუფლების ოპონენტები ამბობდნენ, რომ ამ შეხვედრაზე არანაირი შეთანხმება არ შემდგარა, საუბარი შეეხო საარჩევნო სისტემას, ასევე საუბარი შეეხო პოლიტპატიმრებს და მათ გათავისუფლებას. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ მთავარი მოთხოვნა, ორი მოთხოვნა კვლავ ძალაშია, ეს არის მაქსიმალურად დემოკრატიული პროპორციულ სისტემასთან მიახლოვებული საარჩევნო სისტემა და პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება. სხვა შემთხვევაში ოფიციალური მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდი არ გაიმართება. არავითარი შეთანხმება არ არის, არავითარი წინადადება არ გაკეთებულა, არავითარი თანხმობა ამ ვითომდა გაკეთებულ წინადადებაზე არ ყოფილა. არ ვლაპარაკობთ არაფერზე, აზრების თავისუფალი გაცვლა იყო. ქართულმა ოცნებამ პირველი ნაბიჯი გადადგა იქეთ, რომ მოხსნა ეს თავისი ხისტი პოზიცია და მზად არის ილაპარაკოს იმაზე, რაც ასე თუ ისე შეიძლება სადღაც თეორიულად ოპოზიციისთვის იყოს მისაღები, მაგრამ გვეყოფ ამისთვის დრო თუ არა, არ ვიცით. ამიტომ არავითარი მეხუთე რაუნდი დაგეგმილი არ არის, არაფორმალური შეხვედრები გაგრძელდება თუ არა, ვერ გეტყვით. რომ არაფერი არსებით არ შეცვლილა იმ ვითარების შემდეგ, როცა ბოლოს გესაუბრეთ თქვენ. ანუ ვითარება იგივეა, თუ შეიცვლა ვითარება, ანუ თუ ბატონი ივანიშვილი გონს მოვა და გადადგავს რეალურ ნაბიჯებს იმისკენ რომ განიმუხტოს ვითარება და ყველა მიცის როგორია ჩვენი პოზიცია, ხო, განიმუხტა სჭირდება ორი რამე. ერთი არის პოლიტიკური დევნის შეწყვეტა და პოლიტიკური პატიმრების განთავისუფლება, მეორე არის გონივრული კომპრომისის პოვნა საარჩევნო სისტემაზე, რომელიც არსებითად პროპორციულ სისტემაზე გადასვლას ნიშნავს. არის იმედი იმისა, რომ უახლოეს ორ დღეში
შეთანხმება იქნეს მიღწეული. ამისთვის მეც და ძალიან ბევრიც, ვინც აქ შეკრებილები ვართ, ვაკეთებთ ყველაფერს. თუმცა არის ობიექტური წინააღმდეგობები, იმიტომ რომ ბოლო 10 დღემდე ხელისუფლების მხრიდან მაინც კონსტრუქციულ დამოკიდებულებას ვერ ხედავდით. ახლა გაჩნდა ამის შესაძლებლობა და ამიტომ ვაგრძელებთ თავდაუზოგავად შრომას. ძალიან მარტივი საკითხია. სულ არის დარჩენილი მაქსიმუმ 1 კვირა იმისთვის, რომ საკონსტიტუციო ცვლილება თეორიულად მაინც განხორციელდეს ამ კონსტიტუციაში და ამ 1 კვირის მანძილზე ყველაფერს ვნახავთ. მე პირადად ვემზადები, რომ თუ რომც იყოს დღევანდელი საარჩევნო სისტემა, ამ საარჩევნო სისტემაშიც ოპოზიცია მოიპოვოს გამარჯვება. ოპოზიციის ერთობას ბოლომდე დაუჭერ მხარი. გავაგრძელებთ მუშაობას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეხლა ნამდვილად არის მზაობა და სურვილი, რომ გამოსავალი ნაპოვნი იქნას. მე პირადად ხა ამას პოზიტიურად ვაფასებ. კარგი იყო, რომ აქამდე არ მისულიყო საქმე და არ ჩაეგდო ქართულ ოცნებას, ვთქვათ, პროპორციული არჩევნების შესახებ კანონი, მაგრამ ნუ ეხლა გამოსავლის ძიება უკვე, ასე ვთქვათ, გამოსავლის პოვნის საწინდარია. ყველა ვთანხმდებით მაგიდაზე, რომ კონსენსუსის მიღწევა არის უაღრესად მნიშვნელოვანი ქვეყნის ინტერესებისთვის, ასევე დიპლომატიური კორპუსი აკეთებს ყველაფერს, რომ ეს კონსენსუსი იქნას მიღწეული და მოდით დავიტოვოთ იმედი, რომ შეთანხმება შედგება და საარჩევნო გარემო ნორმალიზება მოხდება. რას თავაზობს მმართველი გუნდი ოპოზიციური პარტიების ლიდერებს დეტალები უცნობია, ცნობილი სავარაუდოდ მას შემდეგ გახდება, რაც უკვე მმართველი გუნდი მომავალი კვირისთვის დეტალებზე ისაუბრებს. თარიღად, საბოლოო თარიღად საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერებმა მომავალი კვირის 4 შაბათი დაასახელეს. მაკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში მიმდინარე მოლაპარაკებების შესახებ. ვაშინგტონში ხანმოკლე ვიზიტით დაბრუნებული ამერიკის ელჩი იმ კონგრესმენს შეხვდა, რომელმაც ცოტა ხნით ადრე გიორგი გახარიას კრიტიკული და გამაფრთხილებელი წერილი გამოუგზავნა. კონგრესში საქართველოს მეგობართა ჯგუფის თავმჯდომარე ელჩ კელი დეგნანთან გამართული შეხვედრის შესახებ განცხადებას ტვიტერის ქსელში აკეთებს და წერს. შესანიშნავი შეხვედრა მქონდა ელჩ დეგნანთან, მას აქვს ჩემი სრული ნდობა საქართველოსთვის ამ რთულ დროში მანევრირებისას. როდესაც სხვადასხვა პარტიები მუშაობენ დემოკრატიის მისაღწევად, ნათქვამია კიზინგერის განცხადებაში. მთავარი არხის მიერ გუშინ გავრცელებული ინფორმაცია დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმაც დაადასტურა. კორუფციული ბრალდებებით დაკავებულები არიან ბორჯომის მერი და საკრებულოს თავმჯდომარე. ჩვენი ინფორმაციით საქმეში კიდევ ერთი ბრალდებული ფიგურირებს. უფრო კონკრეტულად რას და რატომ ედავებიან ქართული ოცნების მაღალ ჩინოსნებს, თამთა დოლენჯაშვილი ისაუბრებს ახლა თემაზე პირდაპირ ეთერში, თამთა ვინ არის კიდევ ერთი ფიგურანტი ამ საქმისა და ვის რა როლი ეკისრებოდა ამ კორუფციულ სქემაში. ზუსტად 15 საათიანი დუმილის შემდეგ საქართველოს უსაფრთხოების სამსახურმა გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რაზეც მთავარი არხი გუშინ გიყვებოდათ 9 საათიან გამოშვებაში. სწორედ ჩვენი ინფორმაცია, ჩვენს მიერ მოპოვებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბორჯომის მერი და ასევე ბორჯომის საკრებულოს თავმჯდომარე არიან დაკავებულები უსაფრთხოების სამსახურის მიერ დაადასტურეს ახლა რამდენიმე წუთის წინ უსაფრთხოების სამსახურში. ასევე გუშინ 9 საათიან გამოშვებაში გითხარით, რომ მათთან ერთად სავარაუდოდ საქმეში კიდევ ერთი ადამიანი ფიგურირებს, რომელიც უსაფრთხოების სამსახურს ყავს დაკავებული. ეს ადამიანი არის გიორგი ულუმბეგაშვილი და სწორედ უსაფრთხოების სამსახურის გავრცელებული ინფორმაციით ეს ადამიანი დაგვიდასტურეს, რომ ასევე არის დაკავებული. ადამიანებს ბორჯომის მერსა და საკრებულოს თავმჯდომარეს გამოძიება ქრთამის აღება შეედავება, რაც შეეხება კიდევ ერთ პირს, რომელიც არის ამ საქმეზე დაკავებული და რომელიც გითხარით არის გიორგი ულუმბეგაშვილი, მერთან დაახლოვებული პირი. მას დანაშაულის შეუტყობინებლობაში ედება ბრალი. გუშინ სპეცოპერაცია საღამოს მოხდა ბორჯომის მერიაში. სპეცოპერაციით გამოიყვანეს ბორჯომის მერიიდან როგორც ბორჯომის მერი, ასევე ბორჯომის საკრებულოს თავმჯდომარე და ისინი უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებმა წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიული სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ქრთამის აღების ფაქტზე ბორჯომის საკრებულოს თავმჯდომარე გიორგი გოგიჩაიშვილი და ბორჯომის მერი ლევან ლიპარტია, ხოლო განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე ერთი მოქალაქე დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბორჯომის საკრებულოს თავმჯდომარემ განაშენიანების რეგულირების გეგმის საკრებულოს ხდომაზე გატანისა და მშენებლობის ნებართვის გაცემის სანაცვლოდ მეწარმეს ქრთამის სახით მოსთხოვა 200.000 ლარი, საიდანაც წინასწარ გამოართვა 20.000 ლარი. გამოძიებამ ასევე დაადგინა, რომ ბორჯომის მერმა დაბა ბაკურიანში უკანონო მშენებლობების მფარველობის სანაცვლოდ ამავე მეწარმეს 10.500 ლარი მოსთხოვა.
საიდანაც ეტაპობრივად 8000 ლარი გამოართვა. აღნიშნული დანაშაულის თაობაზე ცნობილი იყო ბორჯომის მერის მეგობრისთვის, რომელმაც ამის შესახებ სამართალდამცავ ორგანოებს არ შეატყობინა. გამოძიებას ქთამის აღებისა და დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო აწარმოებს. დიახ, ჩვენ გუშინ 9 საათიან გამოშვებაში გიყვებოდით, რომ სავარაუდოდ საქმე ეხება სწორედ უკანონო მშენებლობას და მიწების უკანონოდ გასხვისების ფაქტს. ეს საკითხი ჩვენ უკვე ოფიციალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დადასტურდა, როგორც გითხარით, 15 საათიანი დუმილის შემდეგ საქართველოს უსაფრთხოების სამსახურში ეს ფაქტი დაადასტურეს, რაც შეეხება საკრებულოს ოპოზიციას ბორჯომში. ისინი ამბობენ, რომ სწორედ მერისა და საკრებულოს თავმჯდომარის მონაწილეობით კიდევ არაერთი გახმაურებული საქმეა. არ გინდოდათ ბორჯომის ოპოზიციური საკრებულო, ხომ მიიღეთ კორუფციის ბუდე. კორუფციის ბუდე, რომელშიც ჩაფლული იყო ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიაც, საკრებულოც. სქემა იყო ძალიან კაფიოდ განსაზღვრული, როგორ აწოდებდნენ ერთმანეთს საკითხებს, ამტკიცებდნენ შემდეგ და ურეგისტრირებდნენ თავის საახლობლოს. მე მინდა მიმართო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, როგორც ბორჯომის საკრებულოს წევრმა, არაერთი ფაქტი მივაწოდე კიდევაც და შემიძლია კიდევ დამატებით მივაწოდო გამოძიებას, როგორ ახერხებდნენ შემოდიოდა განცხადება მერიაში, მერიიდან საკრებულოში, საკრებულოზე მტკიცდებოდა და გაქონდათ მრავალწლიანი იჯარები თავის საახლობლოზე. უამრავი ბორჯომში ძალიან მნიშვნელოვანი ადგილებია ესე გაცემული ამ წლების მანძილზე. ის რაც ქვეყანაშია დაურჟელობის სინდრომი ამ მიმართულებით შესაბამისად ის დაბალ ჩინოვნიკებსაც გაუცდათ, როგორც ჩანს განცდა იმის, რომ ისინი დაურჟელებით არ რჩებოდნენ და შესაბამისად ალბათ აქედან გამომდინარე მათ წაცდათ ხელი ამ აღნიშნულ დანაშაულთან დაკავშირებით. ძალიან სამწუხაროა რაც მოხდა ზოგადად, მაგრამ ქვეყანაში ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი პრობლემებია. ეს სიტუაცია არის იმის ნაწილი, რომ დღევანდელი ხელისუფლება არის კორუფციით გატაცებული და კორუფციით მართავს ქვეყანას და კონკრეტულ შემთხვევაში დაბალ რგოლში და ვიღაცის გაწირვით და დაჭერით ქართული ოცნება და დღევანდელი ხელისუფლება თვალებს ვერ აუხოს მოსახლეობას და ხალხს ვერ დაანახებს იმას, რომ ვითომ და კორუფციას ებრძვიან. ქთამის აღების ფაქტზე უსაფრთხოების სამსახურის მიერ დაკავებული არის ბორჯომის მერი და ბორჯომის საკრებულოს თავმჯდომარე ლევან ლიპარტია და ასევე გიორგი გოგიჩაიშვილი და მათთან ერთად კიდევ დაკავებული არის ერთი ადამიანი დანაშაულის შეუტყობინებლობის გამო და ეს გახლავთ გიორგი ულუმბეგაშვილი. სავარაუდოდ ის არის მერთან დაახლოვებული პირი. ამათთან დაკავშირებით უკვე ბრალი ამ ადამიანებს ოდნავ მოგვიანებით წარედგინებათ. როგორც გითხარით, ამის შესახებ კონფიდენციალურმა წყარომ კურიერს ინფორმაცია უკვე გუშინ მთავარს უკაცრავად ინფორმაცია გუშინ გვიანღამით მოაწოდა და სწორედ 15 საათიანი ლოდინის შემდეგ უსაფრთხოების სამსახურმა ეს ინფორმაცია დღეს გაავრცელა. თამთა დოლენჯაშვილი საუბრობდა კორუფციული ბრალდებით დაკავებული ბორჯომის მერისა და საკრებულოს თავმჯდომარის საქმის შესახებ. რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ სოფელ აძვიდან გატაცებული ელდარ გუნდიშვილი თავისუფალია. 65 წლის მამაკაცი ქართულ სამართალდამცველებს დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლება ეგრეთის საგუშაგოზე გადასცეს. გუნდიშვილს გვიანობამდე კითხავდნენ შიდა ქართლის სამხარეო პოლიციაში. წინასწარი ინფორმაციით, მისი გათავისუფლება ჯარიმის გადახდის შემდეგ გახდა შესაძლებელი. პრესში მივწავედი და ერთ-ერთი შეშა მომქონდა. თან კიდე გზადაც გრეფონდი ასკილსა. აი ასკილი ჯიბეში აიგათ მეყრია. ოდა. მე ერთი 3 კილომდე რომ მოკრიფე. დაწიეთ. ქართული ვიყავი ლაპარაკში. ოდა წამომეპარნენ ოსი ისინი რუსები. ორი ავტომატი შეიარაღებული. ოდა გამოქცევა დავაპირე, მაგრამ დავიწყე ჭიდაობა რა ერთიანად ვივალარდუნავეთ კარგახანი და მე დამიჭირეს და წამევანეს. აჭარის ტელევიზიაში დაწყებული საკადრო წმენდა და მიმდინარე პროცესები ცხადყოფს, რომ ცვლილებების მთავარი მიზანი მაუწყებლის კრიტიკული სარედაქციო პოლიტიკის შეცვლა იყო. ასე აფასებენ განვითარებულ მოვლენებს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრში ამბობენ, რომ მაუწყებლის სარედაქციო დამოუკიდებლობა ახლა საგანგაშო რისკების წინაშე დგას. ამის მაგალითად მოჰყავთ საინფორმაციო სამსახურის უფროსის ჟორნა გლონტის გათავისუფლებაც. ანა ბუავაი საუბრებს აჭარის ტელევიზიაში განვითარებული პროცესების ახლა რა საფრთხეებზე საუბრობენ მედია ექსპერტები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები.
მედია ექსპერტები და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, რომ აჭარის ტელევიზიაში მიმდინარეობს წინასაარჩევნოდ კვალიფიციური კადრების წმენდა, ვინაიდან და აქ ისინი ხედავენ, რომ ხელისუფლება უხეშად ერევა ამ პროცესებში. სწორედ არხის სარედაქციო პოლიტიკა დგას ამ შემთხვევაში რისკის ზღვარზე, ვინაიდან ბოლო პერიოდში განვითარებულმა მოვლენებმა ცხადყო ის, რომ სწორედ ასეთი ადამიანებისგან ხდება გათავისუფლება, ვინც ქმნიდნენ უშუალოდ არხის დამოუკიდებელ სარედაქციო პოლიტიკას. არასამთავრობო ორგანიზაციები და მედია ექსპერტები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში თუ კი პროცესები ასე განვითარდება, შესაძლოა აჭარის ტელევიზიაში კიდევ უფრო მძიმე სურათი მივიღოთ და მოხდეს სრულად იმ ჟურნალისტების გათავისუფლება და კვალიფიციური კადრების გათავისუფლება, ვინც სწორედ მიუკერძოებელ ახალ ამბებს ქმნიან. რეალურად პროცესები ცხადია ნათია კაპანაძის იმპიჩმენტის შემდეგ დაიწყო, თუმცა ახალი დირექტორის დანიშვნის შემდეგ აშკარაა, რომ სარედაქციო პოლიტიკაში ღია ჩარევას აქვს ადგილი. თითქმის ყველა ადამიანი, რომელიც ამ ეთერში, ამ ტელევიზიაში იყო სარედაქციო დამოუკიდებლობის გარანტია, ეს იქნებიან ახალი ამბების სამსახურის უფროსი, სხვა რედაქტორები, ისინი ან გაათავისუფლა სამსახურიდან, ან სხვა პოზიციებზე გადაიყვან, ან ისეთი სამუშაო პირობები შეუქმნა, რომ ისინი იძულებულები გახდნენ დაეტოვებინათ პოზიციები და რეალურად აი გუშინ უკვე შორენ ღლონტის გათავისუფლების შემდეგ აშკარად გახდა, რომ ეს პროცესი შეუქცევადია და ბუნებრივია, რომ ჩნდება რისკები, რომ მათ შორის სხვა ჟურნალისტებს, წელეთწამყვანებს, გადაცემის რედაქტორებს იგივე ბედი შეიძლება ეწვიოთ. გუშინდელმა მოვლენებმა დაადასტურა პრინციპში რისთვის მოხდა საკადრო ცვლილებები და რატომ დაიწყო გენერალური დირექტორის იმპიჩმენტი, რასაც მოყვა ყველა საკვანძო პოზიციის მქონე პირის ჩამოცილება საინფორმაციო პოლიტიკის განსაზღვრის პროცესისგან. ეს არის ცალსახა, რომ მათ სურთ წინასაარჩევნოდ შეცვალონ სარედაქციო პოლიტიკა და მოასუფთავონ საინფორმაციო ველი. პრინციპში პროცესი გაჭიანურდა მხოლოდ აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტების და პერსონალის გმირობის ხარჯზე, რომლებიც იცავენ პროფესიულ ღირსებას და ერთგული არიან იმ ღირებულებების, რაც საზოგადოებრივი მაუწყებლის მთავარი ფუნქცია, ასახოს ის რეალობა, რომელიც ქვეყანაში არის. აჭარის ტელევიზიაში სუსია ეს იყო გუშინ მთავარი გზავნილი იმ ჟურნალისტებისა და პროდიუსერების, რომლებიც ახალ საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელს დახვდნენ. ფირუზ ბოლქვაძესთან შეხვედრა საკმაოდ მწვავე აღმოჩნდა, ვინაიდან გუშინ საინფორმაციო სამსახურის უფროსის გათავისუფლებას გულისხმობ შორენა ღლონტს საკმაოდ მწვავე რეაქცია მოყვა არხის თანამშრომლების მხრიდან და ისინი აცხადებდნენ, რომ ახალ მენეჯმენტთან და ახალ საინფორმაციო სამსახურის უფროსთან თანამშრომლობას არ გეგმავენ, ვინაიდან ფირუზ ბოლქვაძე ვერ იქნება არხის სარედაქციო პოლიტიკის დამოუკიდებლობის გარანტი. ანა ბუავა საუბრობდა აჭარის ტელევიზიაში მიმდინარე პროცესების შესახებ. 39 წლის მუშა დაშავდა ფოთის ნავთობ ტერმინალში. შემთხვევა იმ დროს მოხდა, როდესაც ასტონიან აავსში მილს წმენდნენ. ტექნიკური სამუშაოებისას მომხდარი უბედური შემთხვევის შედეგად მუშა მძიმედ დაიჭრა, მას მეტალის დეტალი კისერში მოხდა, გაუზიანდა ორივე ფილტვი. წინასწარი ინფორმაციით ადგილზე არ იყო დაცული უსაფრთხოების ზომები. ტერმინალის ხელმძღვანელობამ ფაქტის დამალვა სცადა, დაშავებული რეანიმობილით კი ქუთაისის კლინიკაშია გადაყვანილი. მომხდარზე დაწყებულია გამოძიება. კლინიკაში შემოყვანილი 39 წლის მამაკაცი. მას აღენიშნებოდა ყელის არეში შემავალი ჭრილობა გაურკვეველი საგნით, აღენიშნებოდა გულმკერდის ტრავმა. პაციენტი ეგრევე მოთავსდა რეანიმაციულ ანუ კრიტიკულ განყოფილებაში. ის იმყოფება მართვითი სუნთქვის აპარატზე. პაციენტის მდგომარეობა მძიმეა, მაგრამ სტაბილური. ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთს სირიაში სამხედრო ოპერაციების შეწყვეტისკენ მოუწოდებს. ამის შესახებ გაეროში თეთრი სახლის მუდმივმა წარმომადგენელმა უშიშროების საბჭოს ხდომაზე ისაუბრა. კელი კრაფტმა მოსკოვს ასევე იდლიბის პროვინციაში ფრენების შეჩერებისკენ და ბაშარ ასადის რეჟიმს 2018 წელს მიღწეული ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ჯეროვანი შესრულებისკენ მოუწოდა. მაიკ პომპეოს შეფასებით კი რუსეთის ქმედებები რეგიონში ახალ ჰუმანიტარულ კატასტროფას ქმნის. იდლიბის პროვინციაში 28 თებერვალს მიტანილი რუსული ავიაიერიშების შედეგად 35 თურქი ჯარისკაცი დაიღუპა, 80-მდე მძიმედ დაშავდა.
ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, თუმცა სანამ დაგემშვიდობებით გეტყვით, რომ ჩვენს ეთერს უკვე შაბათის შუადღე განაგრძობს, ლიტერატურული შუადღე, მოგესალმებით, რა თემებზე იქნება დღეს საუბარი. მოგესალმებით, მზად ვართ მაყურებელს გაუზიაროთ ცხადი ახალი საკითხავი, ხო, ცოტა უცნაურად ვართ თან გვეცინება, თან დარდობთ. ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, მიმდინარე მთავარ ამბებზეც ჩვენ ქვეყანაში და არა მარტო ჩვენ ქვეყანაში. გვაქვს ძალიან სასიხარულო ორი ამბავი, განსაკუთრებით ლიტერატურულ სფეროში ალბათ და ამის შესახებაც გიამბობთ. მე მაქვს ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი, სადაც შესაძლოა ამ ავტორების ყველა წიგნი წაკითხული ქონდეს მაყურებელთა უმრავლესობას, მაგრამ არ იცოდეს ის კადრს მიღმა ამბები ქართველი მწერლების და ლიტერატურების, რომელსაც აქ თავი მოუყარა მაგალითად ზვიად კვარაცხელიამ, კიდევ მაქვს ერთი ბესტსელერი, შენ რა გაქვს? მე მაქვს ტონი მორისონის ქებათა ქება სოლომონისა, ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი და მინდა ასევე რამდენიმე სიტყვით, ვისაც ჯერ არ წაუკითხავს, ლევან ბერძენიშვილის წმინდა წყვდიაძეც თქვა, იმიტომ რომ ეს ამბავი ისე შტაბეჭდილებანი. ჩვენს მე მაქვს კორონო და სამყარო. ასეთი ლიტერატურული დიდი ეპოპეა. მოკლედ ესე ეპიკური რომანი კორონა, უგვირგვინო კორონიზმი. მოკლედ ერთი სიტყვით გვაქვს ლიტერატურა და ამ ჟამიანობის დროს ვეცდებით რომ რაც შეიძლება საინტერესო ეთერი გამოვიდეს, ასე რომ არ გადართოთ და დაგველოდეთ. მე მგონი ყველასთვის საინტერესო იქნება იმის მიუხედავად იზოლაციაში არიან ეს ადამიანები თუ უბრალოდ თავისინებით ჩართავენ ამ ძალიან საინტერესო გადაცემას. რამდენიმე წამში დაიწყება შაბათის შუადღე, ჩვენ კი პირდაპირ ეთერში უკვე 3 საათზე დავდივართ.